Otomobilul განაგრძობს საავტომობილო სიტი რიფონის მაგისტრალური არხის რეაბილიტაციის შედეგად სარგებლობს 18000 ოჯახი მიიღებს. არხის მეშვეობით 20000 ჰექტარამდე მიწის სარწყავი წყლით უზრუნველყოფა გახდა შესაძლებელი. საირიგაციო სისტემის რეაბილიტაცია მუნიციპალიტეტის განვითარების ფონდმა USAID-ის დაფინანსებით განხორციელდა. ამის მაგირებულებამ 14 მილიონ ლარს გადააჭარბა. ამ სისტემით 2008 წლამდე გორის მუნიციპალიტეტის სოფლების დიდი ნაწილი სარგებლობდა, თუმცა ომის შემდეგ ცხინვალის რეჟიმმა არხი გადაკეტა. წლის არხში გაშვება სამების ეს საქართველოში რიჩარდ ლანდი და რეგიონალური განვითარების მინისტრი დავით ჩავლეაშვილი დაეცა. სარეაბილიტაციო სამუშაოები დასრულებული არის სარწყავი სისტემის 35 სოფელი განყოფი ხაზის მიმდებარე დაახლოებით 20000 ჰექტარი და 18000 ოჯახს მიეწოდება უკვე სარწყავი წყალი. თქმა უნდა მოსახლეობისთვის ეს იყო ძალიან დიდი პრობლემა და დღეს ეს პრობლემა უკვე მოგვარებული არის. ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია და კმაყოფილი ვარ რომ აქ ვიმყოფები ინფრასტრუქტურის მინისტრთან ერთად და იმ ინჟინრებთან რომლებიც მშენებლობაში მონაწილეობდნენ. Ეს დაეხმარება ფერმერებს რეგულარულად მორწყან ნათესები. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მთავრობა ცდილობს 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია მოახდინოს.